Justicis ministri ministri saatis pargabshi deputatebis tinashe mokhsenebit gamovida da 2021 tsels gatseuli sakmeanobis shesakheb angarishi tsarmoadgina ministrma seve samomavlo gegmebzets isaubra. Am tsutebshi ki rati bregadze kanumdebelta shekitkhobs pasukhobs. Natia Soghulashvili akhla parlamentidan pirdapir etershi. Natia ra shekitkhobi daisva ministris misamartit sxdomaze gismet. Ბოლო პერიოდში ოპოზიციის წარმომადგენლები მუდმივად აკრიტიკებენ იუსტიციის ministrs და ამბობდნენ, რომ მასთან ჰქონდათ ბევრი კითხვა, თუმცა იმ დროს, როდესაც რატი ბრეგაძე იმყოფება საკანონმდებლო ორგანოში, მის მოხსენებას ოპოზიციიდან უსმენდა მხოლოდ 9 დეპუტატი. Სწორედ ოპოზიციაზე საუბრით დაიწყო მოხსენება იუსტიციის ministrმა და სამწუხარო უწოდა იმ ფაქტს, რომ დარბაზის ერთი ნაწილი არის ცარიელი, გარდა ამისა აღნიშნა, რომ როგორც ჩანს ოპოზიციის წარმომადგენლებს არ აქვთ სურვილი, რომ კონსტრუქციულ რეჟიმში წარიმართოს კითხვა პასუხი. რაც შეეხება უკვე საქმიან ნაწილს, ბუნებრივია იუსტიციის მინისტრმა დეპუტატებს განხორციელებული რეფორმები გააცნო, მათ შორის საუბარი იყო ხელფასების ზრდაზე. ყველაზე მეტი რატი ბრეგაძე მისაუბრა სამომავლო გეგმებზე. დარბაზის გარკვეული ნაწილი ცარიელია, არა და ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ თუნდაც დღევანდელ დღეს ვიხილავდით ოპოზიციის, გარკვეული ოპოზიციის წარმომადგენლებს და ვიფიქრე, რომ ალბათ დაგვებედებოდა კიდეც კონსტრუქციულ რეჟიმში საუბარი, მაგრამ რა ვქნათ, სამწუხაროდ ეს მათი სურვილი არ არის, რომ ჩვენ ერთმანეთთან ქონდეს ცივილური ფორმებით კითხვა-პასუხის რეჟიმში საუბრის შესაძლებლობა. ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი, რომელიც სისტემაში შესვლისას გადავდგით, ეს იყო თანამშრომლებისათვის სახელფასო პირობების გაუმჯობესება, მათი ხელფასების კორექცია და გაზდა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს საერთაშორისო სასამართლოებში სახელმწიფოს ინტერესების დაცვას. მქონდა საქმე საქართველო-რუსეთის წინააღმდეგ, ეგრეთ წოდებული ომის საქმე, რომელშიც საქართველომ მოიპოვა მართლაც რომ ისტორიული გამარჯვება. შემდგომი საქმე, ეს არის ბეკოევა და სხვები საქართველოს წინააღმდეგ, სასამართლომ გაიზიარა ქართული მხარის არგუმენტები, რომ ომის დროს ცხინვალის რეგიონი აქტიურად იბომბებოდა რუსეთის ფედერაციის მხრიდან. 2019 წლის 31 იანვარს მიიღო სასამართლომ გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც რუსეთი ვალდებულია საქართველოს სახელმწიფოს, როგორც მოსარჩელე მხარეს, ჩაურიცხოს 10 მილიონი ევროს ოდენობის მორალური კომპენსაცია იმ დაზარალებულებისათვის, გადასაცემად, რომლებიც 2006 წლის შემოდგომაზე რუსეთის ფედერაციიდან მასობრივი დეპორტაციისა და ადამიანის უფლების უხეში დარღვევების მსხვერპლნი გახდნენ. რაც შეეხება შემდგომ მიმართულებას, ეს არის საჯელის აღსრულება. არ გავაგრძელებ ბევრ საუბარს იმის შესახებ, თუ რა იყო 2012 წლამდე ამ სისტემაში და რა გვაქვს დღეს. აქ შევეცდები ვისაუბრო მიმდინარე და მომავალ პროექტებზე. კონსტიტუციით გარანტირებული არის მოგეხსენებათ განათლების უფლება და მისი სრულფასოვანი რეალიზაციის ხელშეწყობა ჩვენთვის არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. დღეს პენტენციურ დაწესებულებაში დასაქმებულია 1000-ზე მეტი პატიმარი, გარემონტდა მოედნები, მოეწყო ასევე ახალი მოედნები და ციფრული უნივერსიტეტის ფარგლებში, მათ შორის სპორტის უნივერსიტეტთან ერთად, პატიმრებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ დაეუფლონ სხვადასხვა სახის სპორტულ პროფესიას, მაგალითად, როგორიც არის მწვრთნელი, სპორტის მენეჯერი და ასევე ბევრი სხვა პროფესია, რომელსაც სხვათა შორის ის უნივერსიტეტი სთავაზობს, რომელიც ქართული ოცნების პერიოდში იქნა აღდგენილი, მაგამდე გაუქმებული იყო. მასშტაბური რეფორმები მიმდინარეობს პრობაციის მიმართულებით, შეიქმნა პირობით მსჯავრდებულთა ელექტრონული კონტროლის ახლებური მექანიზმი, პრობოქსი. სამინისტროში შესვლიდან პირველივე დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყველა შეხვედრის ოთახს, რომელიც არის იუსტიციის სამინისტროს სისტემაში, მიენიჭოს ოკუპირებული ტერიტორიების სახელი და ყოველთვის გვახსოვდეს, თუ რა არის ჩვენი მთავარი ფუნქცია საჯარო სამსახურში. და როდესაც ჩვენთან მოდიან სტუმრები, მაგალითად დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ჩვენ ყოველთვის მათ ვეუბნებით, რომ შეხვედრა გაიმართება სოხუმში. იუსტიციის მინისტრის მოხსენება ამ დროისთვის არის დასრულებული, ახლა არის კითხვების ეტაპი და ამ დროისთვის შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მეტი კითხვა შეეხებოდა მიხეილ სააკაშვილს. რიგი საკითხებით აქტიურად მანიპულირების მიუხედავად ნაციონალური მოძრაობა დარბაზში არ იმყოფება.
და ეს და თქვენ მოსმენებს არასწრება ეს ორ ფაქტზე მიგვანიშნებს ერთი რომ მათ თქვენთან პირისპირ ოპონირება ნამდვილად უჭირთ და რა თქმა უნდა გარკვეული საკითხებით მანიპულირება ცალმხრივად ყოველთვის უფრო მარტივია და მეორე რომ აღნიშნული პარტია უკვე მყარად ჩამოყალიბდა ასე ვთქვათ ქუჩის მოძრაობა და მათ არაფერი აქვს საერთო დემოკრატიულ პროცესებთან ეს სამწუხაროა მათი ამომრჩევლისთვის ალბათ ყველა თანხმდებით რომ აღნიშნული ვიდეო კადრები არავისთვის იყოს ასიამოვნო და ალბათ თქვენთვისაც ეს არ წარმოადგენდა განსაკუთრებულ კომფორტის ზონას, თუმცა როგორც თქვენ მოგვიანებით ახსენით, ამ კადრების გასაჯაროება აუცილებელი იყო, რადგან საზოგადოების მაღალი ინტერესი არსებობდა და ამავდროულად ამ საკითხებით აქტიურად მანიპულირებდნენ და საზოგადოება შეყავდათ შეცდომაში. თუმცა მოგვიანებით სახელმწიფო ინსპექტორმა, რომლის სამსახურის შექმნა და რეფორმირება, ასე ვთქვათ, და ჩამოყალიბება თქვენი სამინისტროს რეფორმის ფარგლებში მოხდა და ადგინა აღნიშნულ ფაქტზე ადმინისტრაციული სახის დარღვევა. მაინტერესებს ეთანხმებით თუ არა ამ სახელმწიფო ინსპექტორის ამ გადაწყვეტილებას, რა რეაგირება მოყვა თქვენი მხრიდან ამ გადაწყვეტილებას და თუ რეაგირება არ მოყოლია, როგორ აპირებთ მის გასაჩივრებას? ალბათ საზოგადოება მართლაც შოკირებულია თქვენ დღევანდელი გამოსვლით, ბატონო მინისტრო, იმიტომ რომ ჩვენს თანამედროვე ისტორიაში პირველად ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი არის პატიმარი დღეს და პატიმარი, რომელიც არის თქვენი პასუხისმგებლობა და ის, რომ თქვენ გამოსვლაში საერთოდ არ გიხსენებიათ ეს თემა, მე მინდა, რომ თქვენ წარმოადგინოთ წერილობითი თანხმობა, რომელიც მიხელ სააკაშვილს აქვს გაცემული მის გადაყვანაზე, ვინ გასცა ბრძანება, რომ გასაჯაროვებულიყო მისი ფარული ჩანაწერები. საქართველოს პარლამენტში არის არჩეული ოპოზიციიდან 66 დეპუტატი. როდესაც ამ 66 დეპუტატი და მხოლოდ 8 ესწრება იუსტიციის მინისტრის საათს, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ პატივცემულებს არ აქვთ კითხვის დასმის უნარიც კი და არ აქვთ იმის უნარი, რომ ელაპარაკონ არათუ ოპონენტებს, არამედ საზოგადოებას. მეორე, როდესაც საყვედურობენ ბატონ რატის, რომ სააკაშვილზე არის საუბრეთო, ბატონმა რატი მისაუბრა პატიმრების უფლებებზე, შესაბამისად ისაუბრა სააკაშვილზე. პერსონალიებზე დიახ, მინისტრი მით უმეტეს პარლამენტის ტრიბუნიდან არ უნდა საუბრობდეს. ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს სააკაშვილის მკურნალობასთან დაკავშირებით, რაზეც სტრასბურგის სასამართლომ პირდაპირ მოუწოდა პატიმარს, რომ მას შეეწყვიტა შიმშილობა, ამის შემდეგ იყო კიდევ მიმართვა ადვოკატების მხრიდან და იქნა კიდევ ერთი გადაწყვეტილება გამოტანილი. მე მინდა გთხოვოთ, რომ ჩვენ გაგვიმარტოთ და საზოგადოებისათვისაც ასევე საინტერესო არის სტრასბურგში ეს მიმდინარე საქმე, თუ შეიძლება დამიმატოთ რამდენიმე წამი. საზოგადოებისთვისაც საინტერესო არის, როგორ მიმდინარეობს სტრასბურგში ეს ამ საქმის განხილვა, რა ეტაპზე არის ეხლა და ის სპეკულაციები, რომელიც ჟღერდებოდა მაშინ, ამასთან დაკავშირებითაც გთხოვთ თქვენი განმარტება და პოზიცია წარმოგვიდგინოთ. ის რაც ისტორიული გამარჯვება არის ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც ეხება 2008 წლის ომთან დაკავშირებულ საქმეს, მე მაინტერესებს რა კონკრეტული ნაბიჯები იდგმება ამ გადაწყვეტილების აღსრულებისთვის. ჩვენ მოვისმინეთ მართლა საინტერესო რამ, რომ როგორც იქნა ასე ვთქვათ ოკუპანტი მხარე დათანხმდა კომპენსაციას, მაგრამ კიდევ უფრო საინტერესო იქნება და იქნებ განავრცოთ ეს საკითხი, რა კონკრეტული ნაბიჯები არის ამ კუთხით გადადგმული, ან რამე ხომ არ არის ისეთი, რომელიც მომავალში გადაიდგმება, რათა კიდევ უფრო მეტად ეფექტურად და რასთავარია დროში არ იყოს გაწელილი აღსრულებასთან დაკავშირებული საკითხები. ჩემი კითხვა მიემართება მეორე სახელმწიფოთა შორის განაცხად საჩივარს, რომელიც თქვენ ახსენეთ, თუმცა მოკლედ სიამონებით მოვისმენდი უფრო მეტ დეტალს ამ საკითხთან მიმართებაში, კერძოდ განგრძობა ოკუპაციასთან მიმართებაში, რა ეტაპზე არის, რა ფაზაში არის ეს ჩვენი საჩივარი, რა პერსპექტივები გააჩნია, გვაქვს თუ არა წარმატების მოლოდინი და დარწმუნებული ვარ, რომ გვაქვს, და რა გამოწვევებს ვაწყლებით ამ მიმართულებით, მათ შორის მტკიცებულებების შეგროვების ნაწილში. საკმაოდ ბევრი დეპუტატი არის ჩაწერილი კითხვებზე და რეგლამენტით გათვალისწინებულ პროცედურებს თუ გავითვალისწინებთ, რატი ბრეგაძის მინისტრის საათი გვიანობამდე გაგრძელდება.